დღემდე გაუხმაურებელი დეტალები ნიკა ლომინაძის მკვლელობის საქმეში. გია გვიჩიანს შესაძლოა ბრალდება მოეხსნას. პროკურატურა 2002 წელს მომხდარი დანაშაულის თავიდან გამოძიებას იწყებს. ცნობილი ხდება, რომ ამერიკის ფედერალურ ბიუროში ჩატარებული ექსპერტიზის შედეგები თავის დროზე სამართალდამცავებმა ყურადღების მიღმა დატოვეს. კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, რომ მაშინ გამოძიება მხოლოდ ერთი მოწმის ჩვენებას დაეყრდნო. ამიტომ ეჭქვეშ დგება, აქ თუ არა დანაშაულთან კავშირი იმ ადამიანებს, რომლებიც სწორედ ამ საქმეზე 2006 წელს დააკავეს. მათ შორისაა ეს ყოფილი კომერციული დირექტორი გია გვიჩიანი, რომელსაც სამუდამო პატიმრობა აქვს მისშელი. მკვლელობის დაკვეთაში ბრალდებულ გვიჩიანს ბრალი დღემდე არ უღიარებია. საქართველოს პროკურატურა ბოდის უხდის ლომინაძის ოჯახის წევრებს მათთვის ესოდენ თხინეული პრაქტიკული ამბის გახსნებისთვის და პრაქტიკულად იმის აღიარებისთვის, რომ ნიკოლოზ ლომინაძის წევრობა კვლავ გაუხსნელია. 2002 წლის ყველაზე გახმაურებული მკვლელობის ხელახალ გამოძიებას მთავარი პროკურატურა 10 წლის შემდეგ კვლავ უბრუნდება. ესტელასის ფინანსური მენეჯერის ნიკოლოზ ლომინაძის მკვლელობის საქმე, რის გამოც სამუდამო პატიმრობა ორ ბრალდებულს მიუსაჯეს, დღეს მთავარმა პროკურატურამ ბათილად გამოაცხადა. 31 მარტი დათარიღებული დასმით გამოიცა მკვლელობის ადგილიდან ამოღებულ სიგარეტის ნამტვრევზე მკვლელობის შემსრულებლების ნიკა ჩემიას, ათანილ ხერკელაძის, გიორგი პაპაჩაშვილის და ნოდარ გვიჩიანის დნმ-ის არსებობა. თუმცა არსებული დასმა სისხლის სამართლის საქმეს მტკიცებულებად არ დაერთო. ზემოცენებული ექსპერტიზის დასვნების დის ვარაუდს იმის შესახებ, რომ მკვლელობაში მსჯავრდებულ პირებს მკვლელობა არ ჩაუდენიათ. მთავარ პროკურატურაში დღეს ახალ გარემოებებზე ისაუბრეს. 2006 წლის 7 მარტს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის წარმომადგენლები ლომინაძის განზრახ მკვლელობისთვის გიორგი გვიჩიანს აკავებენ როგორც მკვლელობის შემკვეთს, ხოლო კიდევ სამ პირს როგორც მკვლელობის უშუალო მონაწილეს. სასამართლოს კი დაკავებული პირების მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი ისე გამოაქვს, რომ საქმეში არ ფიგურირებს ამერიკის ფედერალური ბიუროს მიერ გაცემული ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც მკვლელობის ადგილზე აღმოჩენილ თითის ანაბეჭდებსა და ბრალდებული პირების დნმ-ის ანალიზს კატეგორიულად გამორიცხავს. Еще кито. Кито будет один, да, нахит раз. А маши до исиса. Да гаагзавнот Америкаში, вази да твой втхва гвичиасе гвичиани сам чемяс ивас. Лайбес. Шейдо арцицевия. პროკურატურის ვერსიას არ ეთანხმებიან მოკლული ნიკოლოზ ლომინაძის ოჯახის წევრები. ისინი დღეს მეცხრიახთან 10 წლის წინანდელ მკვლელობას კიდევ ერთხელ იხსენებენ და გვიჩიანისა და სხვა მსჯავრდებულების ბრალეულობაში ეჭვიარებარებათ. მე სავსებით დარწმუნებული ვარ, რომ შემკვეთი არის ის გვიჩიანი ერთი და შემსრულებლები არიან ჩემია და ხერგილაძე. საგამოძიებო მოქმედებების შესწავლის პროცესში პროკურატურა დაინტერესდება, რატომ ვერ მოხდა საქმეში ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური ბიუროს დასკვნა. საქმის გარემოებების შესწავლას კი მთავარი პროკურატურა იმ შემთხვევაში დაიწყებს, თუ კი სააპელაციო სასამართლო საქმის ხელახალი გამოძიების გადაწყვეტილებას მიიღებს. მეორე ინსტანციის სასამართლოში საქმის გადახედვის მოთხოვნა მსჯავრდებულ გვიჩიანის ადვოკატის მხრიდან უახლოეს დღეებში შევა. რა თქმა უნდა, მივმართავთ ჩვენი მიზანით, როდესაც გამოვითხოვეთ ეს დოკუმენტი, სწორედ ის იყო, რომ ქონოდა ახლად გამოვლენილი გარემოება, რომელიც სასამართლოში ცნობილი არ იყო და რომელიც თითქმის 7 წლის მანძილზე იყო დამალული, მიუხედავად ჩვენი არაერთგზის მოთხოვნისა, პროკურატურა ამას არ აჩენდა და ჩვენ გვეშინოდა, რომ ეს განადგურებული იქნებოდა. ვიდრე სააპელაციო სასამართლო საქმის ხელახალ გამოძიებას მთავარ პროკურატურას დაავალებს, არ არის გამორიცხული პროკურატურის მიერ უკვე დაწყებული შიდა მოკვლევის შედეგად ბობიდაძე გვიჩიანის საქმეში ჩართული რამდენიმე პროკურორისა და საქმის მწარმოებელი გამომძიებლის პასუხისმგებლობის ბრალეულობაც გამოიკვეთოს.